შესახებ კანონ პროექტი, რომელიც კანონად საშემოდგომო სესიაზე უნდა იქცეს. სიახლე პირველი მოსმენით დამტკიცებულია. რატომ ითხოვს ოპოზიციის ნაწილი ამნისტირებული მუხლების გაზრდას და რა არგუმენტები აქვს ქართულ ოცნებას? აპირებენ, რომ ციხებიდან გამოვიდეს მხოლოდ ის ადამიანები, ვინც მათთან არიან პოლიტიკურად აფილირებული. ამნისტია ნაცნობთ როლს ნიშნავდა სიკვდილისგან დახსნას და ჯანმრთელობის დაზიანებისგან და განადგურებისგან დახსნას. მასშტაბური ხანძრები ბალკანეთის ქვეყნებში, გლობალური დათბობის შედეგები და სინოპტიკოსების პროგნოზი. ძალიან საშიშტყის ხანძარს ვებრძვით. იმ ლოკაციებზეც კი, სადაც გვეგონა, რომ სტიქიაზე კონტროლი დავამყარეთ, ცეცხლის კერებმა კიდევ იფეთქა. მოგზაურობა მთებში გემოებთან ერთად, მთის ცხოვრება, მოსახლეობის ყოველდღიურობა და ადგილობრივი წესჩვეულებები. მთის დღეები 2024 გრძელდება. ახალგაზრდები, მოხუცები, ყველა ერთობა გახარებულია. ძალიან კარგია და წამახალისებელი ღონისძიება. საღამო მშვიდობისა, ეს კურიერია 9 საათზე, მე იზი ბურნაძე ვარ, ვაჯამებ დღის მნიშვნელოვან სიახლეებს. სავარაუდო დამნაშავე პირთაწრე ფართოვდება. გრიფით საიდუმლო საქმეზე გამოძიებას კითხვები უკვე სამ პირთან აქვს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გამოკითხვაზე უკრაინაში მებრძოლი კიდევ ერთი ქართველი ნადიმ ხმალაძე დაიბარა. სანამ საქმის ფიგურანტები კონკრეტიკისგან თავს იკავებენ, სუში ადასტურებენ, რომ საქმე, რომელზეც უკრაინაში მებრძოლი ქართველები იკითხებიან, ტერორიზმის მომზადების და შეთქმულების მუხლებით არის აღძრული. მაგისტრი მოსამართლის წინაშე უკვე წარსდგა ლაშა ჭიღლაძე, ამავე საქმეზე სუში დაბარებულია ვაჟა ცეცაძეც. მაგისტრი მოსამართლის წინაშე გამოკითხული უკრაინაში მებრძოლი ქართველი და მისი ადვოკატი ტერორიზმის მუხლს საერთოდ არ ახსენებენ და მხოლოდ 315 მუხლზე საუბრობენ, რომელიც შეთქმულებას ან ხელისუფლების დამხობის მიზნით ამბოხებას გულისხმობს. იმის გამო, რომ საქმე გრიფით საიდუმლოა, უწყება სხვა დეტალებს ამ ეტაპზე არ ასაჯაროებს. ნადიმ ხმალაძე კიდევ ერთი რიგით მესამე უკრაინის ომის მონაწილე ქართველი მებრძოლია, რომლითაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური დაინტერესდა. ხმალაძე სოციალურ ქსელში ამ ინფორმაციას თავად ავრცელებს და ასახელებს მუხლებსაც, რომლითაც საქმის გამოძიება მიმდინარეობს. მე ნადიმ ხმალაძეს ტერორიზმის და სახელმწიფო გადატრიალების მუხლით მიბარებს სუსი. ამ საქმის საფუძველი და გარემოებები უცნობია იმის გათვალისწინებით, რომ მას გრიფი საიდუმლო დაადეს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში კურიერს მხოლოდ იმას უდასტურებენ, რომ გამოძიება ტერორიზმისა და სახელმწიფო გადატრიალების მცდელობის მუხლებით მიმდინარეობს. ამავე საქმეზე გუშინ მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით გამოიკითხა ლაშა ჭიღლაძე, რომელიც ასევე რუსეთ-უკრაინის ომის მონაწილე მებრძოლია. რა საქმეზე ხართ დაკითხვაზე? რაღაც სახელმწიფო გადატრიალება უთ რაღაც. რა კითხვებსაც ველოდებოდი, ზუსტად ის კითხვები დამხვდა. სად ვიბრძოდი, რომელ მიმართულებაზე ვიყავი, რა სტატუსი არ აღიქ მქონდა და ეგეთი რაღაც. საქმის დეტალებზე არც გუშინ და არც დღეს არისაუბრა ჭიღლაძის ადვოკატმა. ამბობს, რომ საქმის მასალებს არ გაცნობია, რადგან ჭიღლაძე სუსმა მოწმის სტატუსით დაიბარა და არა ბრალდებულის. გამოკითხვის შემდეგ ლაშა ტყეშელაძე მედიასთან მხოლოდ 315 მუხლი ახსენა, რომელიც სახელმწიფო გადატრიალების მცდელობას გულისხმობს. მოგვიანებით კურიერს სუსში დაუდასტურეს, რომ ძიებას მეორე ნაწილიც აქვს და ეს 18-323 ტერორიზმის მუხლია. უკვე დღეს ადვოკატმა განმარტა, თუ რატომ არაფერი თქვა ტერორიზმის მუხლზე. ტყეშელაძე თქმით ის იმ ინფორმაციას დაეყრდნო, რაც გამოკითხვის დროს მაგისტრმა მოსამართლემ გააჟღერა. სასამართლომ განმარტა, რომ იყო მუხლი, ამის შემდეგ გადაკვალიფიცირდა 315-ზე და 315-ით უნდა დაწყებულიყო აღნიშნული გამოკითხვა. მის დაადო გრიფით საიდუმლო, ვისაც შეუძლია ამ თემაზე უფრო მეტის საუბარი, იმ ორგანომ ისაუბროს. თუ გრიფით საიდუმლოდას მოხსნის, ვისაუბრებს საჯარო და ძალიან ბევრს, უბრალოდ გრიფით საიდუმლო თუ არ შემოსაზრული. თუ გაქვთ მოლოდინი, რომ მისი სტატუსი, ანუ მოწმის სტატუსი შეიძლება შეიცვალოს და ბრალი წარედგინოს? არა, ეგეთი მოლოდინი საერთოდ არ. ცნობილია, რომ სუსში დაბარებულია ლაშა ჭიღლაძის თანამებრძოლი ვაჟა ცეცაძე. სავარაუდოდ ისიც გადატრიალების მცდელობის და ტერორიზმის მუხლით აღძრულ საქმეზე გამოიკითხება. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს ამ ეტაპზე საქმის გარემოებების შესახებ ოფიციალური განცხადება არ გაურცელებია. უწყება მხოლოდ იმას ადასტურებს, რომ ძიება 315 და 18-323 მუხლებით მიმდინარეობს.
ამნისტიის შესახებ კანონ პროექტი, რომელიც კანონად საშემოდგომო სესიაზე უნდა იქცეს. სიახლე პირველი მოსმენით დამტკიცებულია. ჰუმანური აქტის მიზანი პენიტენციურ დაწესებულებებში პატიმართა რაოდენობის შემცირება, რაც საქართველოს ევროპულ სტანდარტთან კიდევ უფრო დაახლოებს. ქართული ოცნების საკანონმდებლო ინიციატივას მხარი 82 დეპუტატმა დაუჭირა. განხილვაში მონაწილეობაზე უარი ოპოზიციის უდიდესმა ნაწილმა თქვა. ისინი კი, ვინც ხდომას ესწრებოდნენ, ამნისტირებული მუხლების გაზრდა მოითხოვეს. თუმცა სამართლებრივი არგუმენტების გარეშე კანონ პროექტში ცვლილებებს გამორიცხავს მართველი გუნდი. ქართულ ოცნებაში მკაფიოდ ითქვა, რომ კანონი პოლიტიკური ქულების დაწერის საშუალება ვერ გახდება. ჩვენ საზოგადოებაში ვთავაზეთ დაბალანსებული ამნისტიის პროექტი. ამნისტიის პროექტი სხვადასხვა ეფექტით 300-მდე მუხლზე გავრცელდება. დამცვლილებებით პენიტენციურ დაწესებულებებში პატიმართა რაოდენობა უნდა შემცირდეს. სახელისუფლებო გუნდის მიზანია ამ აქტით ევროპულ სტანდარტს საქართველო კიდევ უფრო მეტად დაუახლოვდეს. კანონ პროექტის საბოლოოდ დამტკიცების შემთხვევაში პატიმართა ნაწილი პასუხისმგებლობისგან დაუყოვნებლივ გათავისუფლდება, ხოლო ნაწილ საშველი 1/4-ით, 1/4-ით და 1/6-ით შეუმცირდებათ. ჰუმანური აქტი პარლამენტმა პირველი მოსმენით უკვე დაამტკიცა. საბოლოოდ მისი მიღება კი საშემოდგომო სესიაზე იგეგმება. კანონ პროექტის ავტორი მანამდე დოკუმენტში ცვლილებებს არ გამორიცხავს. ამნისტიის პროექტი ამ რედაქციით შეეხება 5000-მდე პატიმარს და მათგან 1000 დატოვებს დაუყოვნებლივ, დანარჩენი კი ეტაპობრივად. ასევე ეხება პრობაციონერებს, უნახევრად 1 წლის გამოსაცდელი ვადა უმცირდება. ჩვენ დავიცავით, რომ ერთის მხრივ ყოფილიყო ჰუმანური პრინციპების დაცვა სახელმწიფოს მხრიდან, ხოლო მეორეს მხრივ საზოგადოებრივი უსაფრთხოების უზრუნველყოფა. ამნისტიის კანონ პროექტის განხილვის პროცესში ოპოზიციის მხოლოდ ნაწილი მონაწილეობს და მხარსაც უჭერს. მათ შორის არის გირჩი. პარტიაში ფიქრობენ, რომ ინიციატივა კარგია, თუმცა უკეთესი იქნება, თუ კი ამნისტია უფრო მეტ მუხლზე გავრცელდება. გირჩს აქვს მოლოდინი, რომ საბოლოო დამტკიცებამდე სახელისუფლებო ძალა მათ წინადადებებსაც გაიზიარებს. ამნისტიას ზოგადად სწორია, დიდი ხანი ამის საჭიროება დგას და ჩვენ მთავარი ამოცანაა, რომ ეს რაც შეიძლება მეტად პატიმარზე გავრცელდეს და იმედია ის არგუმენტები, რომ ჩვენ გავაჟღეთ, გაზიარებული იქნება. ოპოზიციის მეორე ნაწილი კი ამნისტიის პროექტს ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილად მიიჩნევს. ხელისუფლების ოპონენტები ფიქრობენ, რომ ამ აქტით მართველი ძალა არჩევნებისთვის მსჯავრდებული პატიმრებისა და მათი ოჯახის წევრების ხმების მობილიზებას ცდილობს. ეს არის პოლიტიკური აქტი, მათი პოლიტიკური მიზნებისთვის, რამოდენიმე კვირით ადრე არჩევნებამდე აპირებენ იმის გაკეთებას, რომ ციხებიდან გამოვიდეს მხოლოდ ის ადამიანები, ვინც მათთან არიან პოლიტიკურად აფილირებული. თუ ამნისტია იყოს საყოველთაო ამნისტია, გამოვიდნენ პოლიტპატიმრებიც, გამოვიდეს მიშა სააკაშვილი თავისუფლებაზე. ამის გაკეთება რატო არ უნდა? შემდგომში მორიგი წინასაარჩევნო არახუმანური გადაწყვეტილება, როდესაც ამნისტირება ხდება, არ არის გამორიცხული წინასწარ უკვე იციან სიებიც ავთითეული ოჯახისა, რომელიც მე არჩევნებში საკუთარ ოჯახის წევრებს, მეზობლებს, ნათესავებს და ბიზნესმენებს მიიყვანს. ანუ თა მიზანი ჰუმანური კი არ არის, არამედ მიზანი პოლიტიკურ საარჩევნოა. სახელისუფლებო გუნდისთვის ოპოზიციის მსგავსი რეაქცია მოულოდნელი არ ყოფილა. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ მათი ოპონენტებისთვის პატიმართა რესოციალიზაცია პრიორიტეტული საკითხი არ არის. გარდა ამისა, საპარლამენტო უმრავლესობაში დღეს კიდევ ერთხელ თქვეს, რომ კონკრეტული პირები ამნისტიის პროექტით მანიპულირებენ. სწორედ ამიტომ სახელისუფლებო ძალა მოუწოდებს ყველას კანონის საკუთარი მიზნებისთვის გამოყენება შეწყვიტონ. ამით კიდევ ერთხელ ხელისუფლება აფიქსირებს თავის ჰუმანურ დამოკიდებულებას ბრალდებულებისა და მშავდებულების მიმართ. ჩვენი მთავარი არგუმენტი ჰუმანურობასთან ერთად არის ასევე იმ ევროპული სტანდარტების ხელშეწყობა, რომელიც აუცილებლად ითვალისწინებს გარკვეულ რაოდენობას 100,000 მოსახლეზე, ჩვენ აი ევროპულ სტანდარტებს დაუახლოვდეთ. კონკრეტული პირები ცდილობენ გარკვეულწილად ისარგებლონ ამ ჰუმანური და მნიშვნელოვანი აქტით და რაღაც პირადი ინტერესების და პირადი გამორჩენის მიზნით გამოიყენონ ეს მდგომარეობა. ამის უფლებას არავინ არ მისცემს. ამნისტიის აქტი ჩვენი ხელისუფლების პირობებში ნიშნავს მართლაც პატიმრების, რომელთა უფლებები დაცულია, გათავისუფლებას და რესოციალიზაციას. ამნისტია ნაცმოძრაობის დროს ნიშნავდა სიკვდილისგან დახსნას და ჯანმრთელობის დაზიანებისგან და განადგურებისგან დახსნას. ჩვენ ევროპის ქვეყნების მსგავსად გვინდა, რომ ბალანსი დავიცვათ. ერთი მხრივ, რა თქმა უნდა, რაც შეიძლება მეტ პატიმარს შეეხოს და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, გვინდა, რომ არ დავაზიანოთ ბალანსი, რომ შემდგომ არ მოხდეს კრიმინალის გაზრდა.
Amnistiis proiecti sakanom deblo organoshi pirveli mosmenit Gushin miigas. Inițiativas mkhari 82 deputatma daujira. Proiectis mihedvit Amnistia 2024 წლის 1 ივლისამდე ჩადენილ რიგ დანაშაულებზე გავრცელდება. Amnistia ათასობით პატიმარ შეეხება, აქედან დაუყოვნებლივ 1000 გათავისუფლდება. Კანონ პროექტი არ გავრცელდება მძიმე და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულებზე. Cartul este nebis sarcinos, tabis, hams, vanelis, rang, șirac, le cobahize, sarta, șorisor, Republicul, Institutul, stadam, cu robo, misia, șefta. Premier-ministrul Mamua, hoibun, sa parlamentul, arcinos, nebis, isa, obra. Taurubis, metaur, magnișna, omhedis, uplebam, zadaris, sinec, lebis, miscasa, tabis, upalide, samartlieni, arcinos, nebis, ceasa, tare, blat, goila, perigagetes. Am miznit, arcinos, nebis, da, sa, cu robo, moțauli, arerti, autoritetul, sarta, șorisor, organizații, srovoți, muclevadiani, se, crțelvadiani, misiebi. Irak, le cobahize, kidevert, holda, da, sturam, zad, opna, sarta, șorisor, dam, cu robo, tan ghia da aktivuri tanemshromlobistvis shekhodra kitva pasukhis rejimshi tsarimerta Samitul sa parlamentul arcevnebamde da opoziția ერთიანობის ძიებაში მართველი გუნდის ოპონენტები წინა საარჩევნო კონფიგურაციაზე მუშაობას განაგრძობენ გამოკვეთილია გარკვეული კონტურებით. Პოლიტიკურ ველზე უკვე გამოჩნდა სამი ახალი ალიანსი. Გამოცდილები გაძლიერებას სწორედ გაერთიანებაში ხედავენ, მარტო დარჩენილები კი ჯერ ისევ ფიქრის რეჟიმში არიან. ლელოში ადასტურებენ, რომ გარკვეულ პარტიებთან კონსულტაციები აქვთ, თუმცა კონკრეტულად ვისთან ამას არ ამბობენ. Ამ ეტაპზე საკუთარი ნომრით და სახელით აპირებს საარჩევნო მარათონში ჩართვას გახარიას გუნდი. Oponentebis ახალ გადაჯგუფებებს არა სერიოზულად აღიქვამს მართველი გუნდი. Ქართული ოცნება საკუთარ გამარჯვებაში დარწმუნებულია. Ძალა ერთობაშია, გაერთიანებით, გამსხვილებით ჩვენ ამის გჯერა და გწამს, რომ შეუძლებთ მიზნის მიღწევას. Ახალი პოლიტიკური პლატფორმა ერთიანობის ლიდერი, ქართული ოცნების დამარცხების ფორმულად ოპოზიციის გაერთიანებას მიიჩნევს. ნაციონალურმა მოძრაობამ სტრატეგია აღმოჩენებელთა ერთობა უკვე გააფორმა, თუმცა საერთო ინტერესების პოვნის შემთხვევაში გუნდის გაფართოებას არ გამორიცხავენ. ჩვენ ვემხრობით, მხარს უჭერთ ერთიანობას, გაერთიანება, გამსხვილება, გაძლიერება მხოლოდ ხელს აძლევს ქართველი ხალხის ნებას, რომ აღსრულდეს ის 26 ოქტომბერს და დამარცხდეს ეს რუსული რეჟიმი. კონფიგურაციებთან დაკავშირებით, მე მგონი, წინასწარ საუბარი ცოტა რთულია ხოლმე და არც არის კორექტული. Რა თქმა უნდა, ჩვენ ვისწრაფით იქითკენ, რომ კიდევ უფრო მეტად გაძლიერდეს და გაფართოვდეს ჩვენი პლატფორმა. Უკვე ცნობილია, რომ საპარლამენტო არჩევნებში ერთიანი სიით მიიღებენ მონაწილეობას ლელო, ანადოლიძე და მოძრაობა თავისუფლების მოედანი. სახელისუფლებო პარტიის წინააღმდეგ ერთობლივად იბრძოლებენ ახლები, დროა და გირჩი მეტი თავისუფლებისთვის. ორივე გაერთიანებაში საკუთარ წარმატებაში დარწმუნებულები არიან. მიუხედავად გადაჯგუფებისა, ამბობენ, რომ საბოლოო ხაზები ჯერ გამოკვეთილი არ არის, რადგან მოლაპარაკებები პარტიებს შორის ამ დრომდე მიმდინარეობს. ლელო არის ერთ-ერთი ცენტრი გაერთიანებების ჩვენ შემოგვიერთა პოლიტიკური მოძრაობა, ამავდროულად პოლიტიკური პარტია. Ახლაც გადასტურებთ, რომ მიმდინარეობს მოლაპარაკებები სხვა პოლიტიკურ პარტიებთან, ინდივიდებთან, საზოგადოებრივ ორგანიზაციებთან. თქვენ კიდევ ნახავთ ლელოს გაფართოებას. ჩვენ მივიღეთ ორგანიზაცია, ცენტრი, რომელიც არამხოლოდ ბიძინა ივანიშვილის დამარცხებაში მიიღებს და ითამაშებს დიდ როლს, არამედ პრეზიდენტის ქარტიის მიხედვით გათვალისწინებული არჩევნების შემდგომი საქართველოს დალაგებაში. Ანუ ეს არის ერთობა, რომელსაც შეუძლია შექმნას და აშენოს ბედნიერი საქართველო. შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამი არ იცვლება საპარლამენტო უმრავლესობისთვის, სადაც აცხადებენ, რომ გადაჯგუფებები ოპოზიციას არჩევნებში მარცხისგან ვერ იხსნის. სახელისუფლებო გუნდის წევრები დარწმუნებულები არიან, რომ ნაციონალური მოძრაობის გარდა სხვა ოპოზიციური პარტიები 5%-იან ბარიერს ვერ გადალახავენ. ყველა ცალცალკე ამბობდა, რომ ის მარტო გადალახავდა 5%-იან ბარიერს. მეცაც გეტყვით, ლელო ამბობდა, რომ არათუ ბარიერს ხელისუფლებაში მოდიოდა. Gaharia ცალკე მოდიოდა ხელისუფლებაში, მელია ცალკე მოდიოდა ხელისუფლებაში და ეხლა უკვე ერთიანდებიან, იქნებ როგორმე 5%-იანი ბარიერი გადალახონ. Სხვა მიზანი ხო არ შეიძლება იყოს გაერთიანების, თუ კი მაგალითად დარწმუნებული ხარ, რომ არასდროს 5%-იან ბარიერს გადალახავ, არამედ აიღებ 10-15%-ს. Რატომ მიიერთებ ეხლა იმ ყუდარსულებს პოლიტიკურად დანარჩენ პარტიიდან? არ მიიერთებ, ხო? Აი ზუსტად რო შანსი არ აქვს. Ამის მტკიცებულება არის, რომ ეხლა ერთმანეთს ეძებენ. Ეს გაერთიანებებიც რა ინგრედიენტებითაც არ უნდა ხდებოდეს, აი ამ რაღაცა ოპოზიციური კერძის მომზადება, ეს გაერთიანებებიც არის განწერული. თავისთავად ერთმნიშვნელოვანი აღსანიშნავი არის ის, რომ ის დაჯგუფება, რომელსაც ერთ შემთხვევაში გვარამია მელია გირჩები და დროას ხედავთ, ეს არის სრულიად ამორალური და უზნეო, პოლიტიკურად უზნეო პოლიტიკური ჯგუფების გაერთიანება. ის მავნებლური პოლიტიკა, რასაც ერთად ემსახურებიან, არის წაგების ფორმულა.
საპარლამენტო არჩევნებამდე სამ თვეზე ნაკლები დარჩა. პოლიტიკური პარტიები სადეპუტატო მანდატების მოსაპოვებლად აქტიურ საარჩევნო კამპანიას აწარმოებენ. კურიერის აბრეშუმის გზა ჩინეთში, სინძიანის პროვინციაში რუსთავი ორმეის მთავარი ტერმინალები და კომპანიები გადაიღო, რომლებიც ჩინეთის ეკონომიკაში დიდ ადგილს იკავებენ. ერთ-ერთი მთავარი სწორედ ის პორტია, საიდანაც ტვირთი საქართველოს გავლით ევროპაში ნაწილდება. ელექტროენერგიის პანელები, ტექსტილები, ტანსაცმლისა და ხილბოსნეულის გადამზიდი საწარმოები. ეს იმ მიმართულებების მცირე ჩამონათვალია, რომლითაც ევროპისა და აზიის ქვეყნები მარაგდება. რა ტვირთი გადის ჩინეთიდან და სად არის მიწოდების წერტილები? ურუმჩი, იინინგი და კუქა. კურიერი ჩინეთის სამ ეკონომიკურ ქალაქში ჩავიდა. რუსთავი ორი სინძიანის პროვინციაში, ქალაქ ურუმჩიშია, საიდანაც შეიძლება ითქვას, რომ ჩინეთის ეკონომიკის კვანძი იხსნება. საიდან რა ტვირთი გადის აბრეშუმის გზას და სად ნაწილდება? კურიერის კამერამ რეგიონის რამდენიმე ქალაქში გადაიღო ის მთავარი საწარმოები და ტერმინალები, რომლებიც ჩინეთის ეკონომიკისთვის გადამწყვეტ ფუნქციას ასრულებს. მათ შორის არის ის სახმელეთო პორტი, საიდანაც ტვირთი ჩვენი ქვეყნის გავლით ევროპაში ჩადის. ჩინეთის სახმელეთო პორტი ჩინეთისთვის მეხუთე, ანუ ბოლო, ევროპისთვის კი ყველაზე ახლო ტერმინალია. სინძიანის პროვინციის ამ წერტილიდან აბრეშუმის დიდი გზა 2011 წლიდან დღემდე სხვადასხვა პროდუქტით დატვირთულმა 90000-ზე მეტმა მატარებელმა გაიარა. ბოლო მონაცემებით სახმელეთო პორტი ყოველწლიურად ევროპისა და აზიის მიმართულებით 7000 რეისის გატარებას უზრუნველყოფს. ერთ მატარებელს ტანსაცმლით, ტექნიკითა და ავტონაწილებით დატვირთული 60 კონტეინერი გადააქვს. ერთ-ერთ ყველაზე დიდ ბაზართან, ევროპასთან დაკავშირება კი კასპიის ზღვის გავლით საქართველოსთან ხდება. ერთ-ერთი მთავარი სატრანზიტო გზა ჩინეთიდან ყაზახეთის გავლით კასპიის ზღვაზე გადის. სწორედ ამ გზით ხდება ტვირთი საქართველოში, კონკრეტულად ფოცსა და ბათუმში. საქართველოსთან გადაზიდვები კი ევროპის მიმართულებით ხორციელდება. ეს არის გაერთიანებული სატვირთო მიმართულებები, რომელიც ზღვითა და რკინიგზით ტრანსპორტირებას ითვალისწინებს. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა რეგიონში არსებული გამოწვევების პირობებში ტვირთი დაჩქარებული ტემპი ჩავიტანოთ დანიშნულების ადგილამდე. საქართველოსთან თანამშრომლობას უკვე გეგმავს ავტომობილების მწარმოებელი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჩინური კომპანია. კონკურენტულ ბაზარზე კომპანია გონჯუ მწარმოების რეიტინგის 10-ულში მოხვედრას სულ რაღაც 6 წელიწადში მოახერხა. თავდაპირველი მიზანი რეგიონში ადგილობრივი ეკონომიკის განვითარება იყო. დღეს კი მენეჯმენტი გაყიდვებთან დაკავშირებულ მოლაპარაკებებს საერთაშორისო ბაზარზე აწარმოებს. ქარხნის მშენებლობა 2017 წელს დაიწყეთ და 1 წლის შემდეგ უკვე მზად ვიყავით ავტომობილების წარმოებისთვის. მიზანს ჩინეთის ეკონომიკის მეტად განვითარება წარმოადგენდა. თავდაპირველად მანქანებს სინძიანის პროვინციაში ვყიდით. პირველ რიგში საავტომობილო ბაზრის განვითარება რეგიონში გვსურს. ამასთან ერთად ბუნებრივია გვაინტერესებს უცხოური ბაზარი. მოლაპარაკებებს სხვადასხვა ქვეყანასთან ამ დრომდე ვაწარმოებთ. ჩვენი სურვილია უახლეს მომავალში ავტომობილები საქართველოსა და თურქეთის ბაზრებზე შევიყვანოთ. აბრეშუმის გზით კურიერი ქალაქ ურუმჩიდან იინინგში ჩავიდა, რომელიც ქვეყანაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი სავაჭრო ცენტრია. ეს კოშკი ჩინეთისა და ყაზახეთის საზღვრის სიმბოლოა, რომლის მიმდებარედაც ხორგოსის პორტი მდებარეობს. ტერმინალი ტვირთის გატარებას ჩინეთიდან ყაზახეთის გავლით უზრუნველყოფს. ქვეყნებს შორის კი სავაჭრო პარტნიორობის მთავარი მიმართულებაა. ეკონომიკური ზონა ტურისტების ყურადღებას იმითაც იქცევს, რომ სავაჭრო ცენტრებში პროდუქცია მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან, მათ შორის საქართველოდან შედის. საქართველოსთან კავშირებზე საუბრობენ ერთ-ერთ წამყვან წარმოებელ სავაჭრო კომპანიაში, სადაც სოფლის მეურნეობის მიმართულებით მუშაობენ. იინინგის ტერმინალიდან ჩინეთი ხილისა და ბოსტნეულის ექსპორტს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ახორციელებს. იმპორტის გზით კი კომპანია საქართველოდან ღვინოს ყიდულობს. ჩვენი საწარმო ჩინეთში სოფლის მეურნეობის მიმართულებით ერთ-ერთი წამყვანი კომპანიაა. ტერმინალი ყოველდღურად 50 სატვირთოს ატარებს, რაც ნიშნავს, რომ ექსპორტზე დღეში 1000 ტონა ხილი და ბოსტნეული გაგვაქვს. რაც შეეხება საქართველოს, გეტყვით, რომ ჩვენ თქვენი ქვეყნიდან ღვინის იმპორტს ვახორციელებთ.
ინინგის შემდეგ რუსთავიორი შაიას ოლქში, კუკაში მდებარე უდაბნოში გაიმგზავრა. გაუდაბნოებული ტერიტორიის 32,000 კვადრატულ მეტრზე მზის ელექტროენერგიის პანელებია განთავსებული. ტერიტორია მზის ენერგიით განსაკუთრებით მდიდარია. სამრეწველო პარკის გაშენების მიზანი ელექტროენერგიის მიღებასთან ერთად ეკოლოგიური პრობლემების მოგვარებაა. 2015 წლის შემდეგ ყოველდღიური მუშაობის შედეგად პარკი, რომელიც საათში 250 მეგავატს გამოიმუშავებს, ექსპლუატაციაში მიმდინარე წელს შევა და ელექტროენერგიას 100,000-ზე მეტ ოჯახს მიაწვდის. ჩვენი მიზანია მოსახლეობამ ეკოლოგიური ენერგორესურსი მიიღოს. ასევე გვინდა, რომ რაიონში გაუდაბნოების პრობლემა მოვაგვაროთ. ეს ტერიტორია სწორედ უდაბნოს ნაწილია. გარდა ამისა, ეს პროექტი ადგილობრივი ეკონომიკის განვითარებისთვის მნიშვნელოვან ფუნქციას ასრულებს. სამრეწველო პარკი ფუნქციონირებას მიმდინარე წლის სექტემბერში დაიწყებს. ელექტროენერგიის პანელების პარკის მსგავსად, რამდენიმე წელიწადში გაშენდა კუკალი ჰუა ტექსტილი. კომპანია, რომელიც დღეში 50 ტონა ბამბასა და ძაბს აწარმოებს, 3 წლის წინ დარეგისტრირდა. ბამბის მოსაპოვებლად ტექსტილის მეპატრონეებს 133,000 ჰექტარი აქვთ ათვისებული. მაღალი ხარისხის ბამბა და ძაფი ჩინეთის პროვინციებში ნაწილდება. იკერება ტანსაცმელი, რომელიც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში იყიდება. ტექსტილის მშენებლობა 2021 წელს დაიწყეთ. წარმოება კი გასული წლის ნოემბერში. ჩვენ უმაღლესი ხარისხის ბამბასა და ძაფს ვქმნით. ნაწარმი რეალიზაციისთვის რამდენიმე პროვინციაში იმ კომპანიებისთვის გაგვაქვს, რომლებიც ჩვენი ბამბითა და ძაფით სხვადასხვა მაღალი ხარისხის პროდუქციას ქმნიან. ნალები და კომპანიები, რომელიც კურიერმა ჩინეთში გადაიღო, აბრეშუმის გზის ეკონომიკურ სარტყელს წარმოადგენს. აბრეშუმის გზა ჩინეთს ხმელთაშუა და შავი ზღვების სანაპიროებთან აკავშირებს. ამერიკის შეერთებული შტატების სენატორი მენენდენსი, რომელიც ქართული დემოკრატიის უკუსლით იყო იმედგაცრუებული, ამერიკაში უცხოელ აგენტად გამოცხადდა. სასამართლომ სენატორი ქრთამის აღების ფაქტზე 16 ეპიზოდში დამნაშავეცნო. ინფორმაცია სამის შესახებ ამერიკული ანალიტიკური პორტალი Just Security ავრცელებს. როგორც სტატიის ავტორი აღნიშნავს, კანონმდებელმა ეგვიპტელი მაღალჩინოსნებისგან ქრთამი აიღო. მიუხედავად იმისა, რომ მენენდენსი დეურე ეგვიპტეს მთავრობის ინტერესებს არ წარმოადგენდა, დე ფაქტო ის მათი გავლენის აგენტი აღმოჩნდა, წერია სტატიაში. მენენდენსი იყო ერთ-ერთი ამერიკელი და ევროპელი კანონმდებლებიდან, რომლებმაც 2021 წლის თებერვალში წერილი გამოაქვეყნეს და ამტკიცებდნენ, რომ საქართველოს ადგილი ევროპულ ოჯახში საფრთხეში იყო. ფრონტის ხაზი უცვლელია. უკრაინაში ომის 868 დღეა. ოკუპანტებმა მიზანში ამჯერად ქალაქი მიკოლაევი ამოიღეს. საცხოვრებელ კორპუსზე განხორციელებული სარაკეტო თავდასხმას მოჰყვა მსხვერპლიც, გარდაცვლილთა შორის კი ერთი ბავშვია. რუსეთის დარტყმების პარალელურად ფრონტის ხაზზე შეტაკებები აწყდება. სწორედ ამიტომ უკრაინის პრეზიდენტი ისევ პარტნიორებს მიმართავს. ზელენსკი მხარდაჭერასა და სარაკეტო სისტემების გადაცემას ითხოვს. ომის 868 დღეს რუსეთის სამიზნე ქალაქი მიკოლაევი გახდა. სარაკეტო თავდასხმის შედეგად დაჭრილია 24 და დაღუპულია 4 ადამიანი. აქედან ერთი მცირეწლოვანია. ზურგში რაღაც მომხვდა, შემეშინდა, მოულოდნელი იყო. ძალიან დიდი ხმაური ისმოდა, მეშინია. საშინელი სუნი იდგა სახლში, მარტო ვიყავი. არც კი ვიცი რა გავაკეთო და რა ვთქვა, შოკში ვარ. ჩემ სახლში 4-ვე ფანჯარა დაიმსხვრა, აივანიც ჩავარდა, მთელი კორპუსი განადგურდა. ადრე ამას ტელევიზორში ყურებდი, ახლა კი მე და ჩემს მეზობლებს შეგვემთხვა, მეზობლებიც დაშავდნენ. მე ხერსონიდან ვარ, იქ ჩემი სახლი დაინგრა, ახლა აქაც იგივე შემემთხვა. ბომბი ზუსტად ჩემს აივანთან აფეთქდა, ზუსტად ისე მოხდა როგორც ხერსონში. ხერსონი იძულებით ავტოვე და მიკოლაევში გადმოვედი, საცხოვრებელი აქაც აღარ მაქვს. ზელენსკი კვლავ პარტნიორების მხარდაჭერას და სარაკეტო სისტემების გადაცემას ითხოვს. პარალელურად უკრაინის პრეზიდენტმა სატელეფონო საუბარი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტობის კანდიდატ დონალდ ტრამპთან გამართა. რანავიჯებს შეუძლია გახადოს მშვიდობა, სამართლიანი და ხანგრძლივი. ზელენსკის განცხადებით მან ტრამპისგან პირობა მიიღო, რომ პირისპირ შეხვედრაზე სწორედ ეს იქნებოდა მთავარი განსახილველი საკითხი. უკრაინის პრეზიდენტმა თქვა ისიც, რომ შტატების ორპარტიულ და ორპალატიან მხარდაჭერას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს.
Ვესაუბრე პრეზიდენტ დონალდ ტრამპს, მიულოცე რესპუბლიკური პარტიის სახელი საპრეზიდენტო კანდიდატად წარდგენა და მასზე პენსილვანიაში განხორციელებული საშინელი თავდასხმა დაუგმე. სამომავლო უსაფრთხოება და მხნეობა ვუსურვე. აღნიშნე, რომ ჩვენი სახელმწიფოს არსებობისთვის ორპარტიული და ორპალატიანი ამერიკული მხარდაჭერა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. იმისთვის, რომ დავიცვათ ჩვენი თავისუფლება და დამოუკიდებლობა. უკრაინა ყოველთვის მადლიერი იქნება იმ დახმარებისთვის, რომელიც რუსული ტერორისგან თავდასაცავად ამერიკამ გასცია. ჩვენ სოფლებსა და ქალაქებზე რუსული დარტყმები ყოველდღიურად ხორციელდება. პრეზიდენტ ტრამპთან შევთანხმდით, პირადი შეხვედრის დროს განვიხილოთ, რა ნაბიჯებს შეუძლია გახადოს მშვიდობა, სამართლიანი და ნამდვილად ხანგრძლივი. სატელეფონო საუბრის შემდეგ განცხადება გავრცელა დონალდ ტრამპმაც. პრეზიდენტობის კანდიდატი ამბობს, რომ გაპრეზიდენტების შემთხვევაში მშვიდობის მთავარი გარანტი იქნება. მან მომილოცა რესპუბლიკური პარტიის ყრილობის წარმატებით ჩატარება და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტობის კანდიდატად წარდგენა. მან დაგმო გასულ შაბათს განხორციელებული საძაგელი თავდასხმა და აღნიშნა, რომ ამერიკელი ხალხი ამ დღეებში ერთიანდება ერთობის სულისკვეთებით. მე ვაფასებ პრეზიდენტ ზელენსკის მომართვისთვის, რადგან მე, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების მომავალი პრეზიდენტი, მოვიტან მშვიდობას მსოფლიოში და დავასრულებ ომს, რომელმაც ამდენი სიცოცხლე იმსხვერპლა და გაანადგურა უამრავი უდანაშაულო ოჯახი. ორივე მხარე შეძლებს ერთად შეკრებას და მოლაპარაკებას შეთანხმებაზე, რომელიც დაასრულებს ძალადობას და გაიყვანს გზას კეთილდღეობამდე. რუსეთის დარტყმების პარალელურად ფრონტის ხაზზე შეტაკებები არ წყდება. მედიისთვის ცნობილი გახდა, რომ ხერსონის ოლქში უკრაინის სამხედრო შტაბთან მდებარე სოფელი კრინკის მიმდებარედ წარმოებული ბრძოლებისას უგზოუკლოდ 800 უკრაინელი ჯარისკაცი დაიკარგა. მედია ამ ინფორმაციის გავრცელებისას უკრაინის პოლიციას ეხრთნობა. ამერიკის შეერთებულ შტატებში მიმდინარე წინასაარჩევნო პროცესებს გამოეხმაურა აზერბაიჯანის პრეზიდენტი. ამერიკელი ხალხის გადაწყვეტილებას დიდი მნიშვნელობა ექნება მთელ მსოფლიოზე, ვინაიდან გადაწყვეტილებებზე, რომელსაც შტატების პირველი პირი მიიღებს, ბევრი ერის და ქვეყნის ბედი იქნება დამოკიდებული. ამის შესახებ ილჰამ ალიევმა ჩუშის მეორე გლობალურ მედია ფორუმზე განაცხადა. ალიევმა უპასუხა შეკითხვას, ვის გამარჯვებას ისურვებდა ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებში და აღნიშნა, რომ პოლიტიკური კულტურა არ აძლევს შესაძლებლობას პირდაპირ დაასახელოს სასრულელი კანდიდატის ვინაობა, თუმცა მისივე განცხადებით მნიშვნელოვანია ტრამპის გზავნილები იმასთან დაკავშირებით, რომ მისი პრეზიდენტობისას არ ყოფილა ომები. ალიევმა ასევე ხაზი გაუსვა ტრამპის პოზიციებს ტრადიციულ ღირებულებებთან დაკავშირებით. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თეზისი, რომელიც პრეზიდენტმა ტრამპმა გააჟღერა კამპანიის ფარგლებში, ფიქრობ არის ის, რომ მისი მმართველობისას არ ყოფილა ომი. მეორე თეზისი, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია, არის მკაფიო პოზიცია ტრადიციულ ღირებულებებზე და ვფიქრობ, აბსოლუტური უმრავლესობა აზერბაიჯანელი მოსახლეობის ამ პოზიციას არათუ იზიარებს, არამედ აქტიურად პროპაგანდირებს და ეწევა მის რეალიზაციას პრაქტიკაში, განაცხადა ილჰამ ალიევმა. გაიროს მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლომ ისრაელთან დაკავშირებული გადაწყვეტილება გამოაცხადა. 15 მოსამართლისგან შემდგარმა კოლეგიამ ქვეყნის მხრიდან პალესტინის ტერიტორიების ოკუპაცია უკანონო ცნო. გადაწყვეტილებას ისრაელის პროტესტი მოჰყვა. ბენიამინ ნეთანიაჰუ ამბობს, რომ ისრაელელი ხალხი საკუთარ მიწაზე ოკუპანტი არ არის. ისრაელის მხრიდან პალესტინის ტერიტორიის ოკუპაცია უკანონოა და რაც შეიძლება სწრაფად უნდა დასრულდეს. აღნიშნული გადაწყვეტილება გაეროს სასამართლომ გამოაცხადა. პალესტინური ტერიტორიებისა და დასახლებების ოკუპაცია უკანონოა. ისრაელის დასახლებები დასავლეთ სანაპიროზე და აღმოსავლეთ იერუსალიმში და მათთან დაკავშირებული რეჟიმი შეიქმნა და შენარჩუნებულია საერთაშორისო სამართლის დარღვევები. სასამართლო მიიჩნევს, რომ უფლებებისა და მოვალეობების შინაარსისა და მნიშვნელობიდან გამომდინარე, ყველა სახელმწიფო ვალდებულია უკანონოდ ჩათვალოს ოკუპირებული პალესტინის ტერიტორიაზე ისრაელის ყოფნის შედეგად წარმოქმნილი სიტუაცია. სახელმწიფოები ვალდებულნი არიან არ დაეხმარონ ისრაელს სიტუაციის შენარჩუნებაში. ყველა სახელმწიფომ გაეროს წესდებასა და საერთაშორისო კანონმდებლობის გათვალისწინებით უნდა აღმოფხვრას ნებისმიერი დაბრკოლება. სასამართლოს დასკვნით ისრაელმა უნდა ანაზღაუროს პალესტინის ტერიტორიებზე საკუთარი მმართველობით მიყენებული ზიანი. გადაწყვეტილებას ისტორიული უწოდა პალესტინის საგარეო საქმეთა მინისტრმა. მართლმსაჯულების სასამართლომ შეასრულა თავისი სამართლებრივი და მორალური ვალდებულებები. ახლა ყველა სახელმწიფომ უნდა შეასრულოს თავისი მკაფიო ვალდებულებები. არანაირი დახმარება, არა თანამონაწილეობა, არც ფული, არც იარაღი, არც ვაჭრობა, არც არაფერი, არც რაიმე სახის ქმედება ისრაელის უკანონო ოკუპაციის მხარდასაჭერად. Thank you.
გაერთიანებული ერების ორგანიზაციის სასამართლოს გადაწყვეტილებას ისრაელის მხრიდან პროტესტი მოჰყვა. ქვეყნის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული განცხადებით, სასამართლომ პოლიტიკა და სამართალი ვერ გამიჯნა და სახიფათო გადაწყვეტილება მიიღო. ბენიამინ ნეთანიაჰუმ კი განაცხადა, რომ ისრაელელი ხალხი საკუთარ მიწაზე ოკუპანტი არ არის. ებრაელი ხალხი არ არის ოკუპანტი საკუთარ მიწაზე, არც ჩვენს მარადიულ დედაქალაქ იერუსალიმში, არც ჩვენს საგვარეულო მემკვიდრეობაზე. ჰააგაში სიცრუეზე აგებული ვერცერთი გადაწყვეტილება ვერ დაამახინჯებს ისტორიულ სიმართლეს, ვერც ისრაელის დასახლებების კანონიერებას გახდის სადავოს. პალესტინისა და ისრაელის დავის განხილვა გაეროს გენერალური ასამბლეის მოთხოვნის საფუძველზე ღაზის სექტორში ომამდე დაიწყო. ახალი გაერემოებები ომის მსვლელობისას დაემატა. 15 მოსამართლისგან შემდგარი კოლეგიის მოსაზრებით, ახლო აღმოსავლეთში კონფლიქტის მოგვარების ერთადერთი გზა სასამართლოს გადაწყვეტილების შესრულება. კონფლიქტის მოგვარებაზე ამერიკის შეერთებული შტატებიც მუშაობს. სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერის განცხადებით, ღაზაში ცეცხლის შეწყვეტის შესახებ პრეზიდენტი ბაიდენის მიერ წარდგენილი გეგმა მხარეებთან შეთანხმების ბოლო ეტაპზეა. საკვანძო საკითხებზე შეთანხმებას მივაღწიეთ. განვიხილეთ წინადადებები, რომელიც ისრაელის მთავრობამ და ჰამასმა შემოგვთავაზა. ახლა პროცესის ფინალური ნაწილია და დეტალებს ვაზუსტებთ. მხარეებმა შეთანხმებას მოაწერეს ხელი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გვაქვს სამოქმედო გეგმა, რომელზეც ჩვენს პარტნიორებთან ყოველდღე ვმუშაობთ, მათ შორის ისრაელთან და ბევრ სხვა მხარესთან. საკითხებს შორისაა მართველობა, უსაფრთხოება, სექტორის აღდგენა, ჰუმანიტარული დახმარება. მოლაპარაკებების პარალელურად ღაზაში სამხედრო მოქმედებები არ წყდება. დღეს ნუსეირათის დევნილთა ბანაკზე ისრაელის იერიშს 30 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. ბენიამინ ნეთანიაჰუს განმარტებით მიმდინარე კამპანია ისრაელის უსაფრთხოებისთვის აუცილებელი ზომაა. ახლო აღმოსავლეთში ომს უკვე ემსხვერპლა 40,058 ადამიანი. აღმოსავლეთ ევროპა ტყის მასშტაბურ ხანძრებს ებრძვის. სტიქიურმა უბედურებამ ყველაზე მეტად ბალკანეთის ნახევარკუნძულის ქვეყნები დააზარალა. ბულგარეთში და ჩრდილოეთ მაკედონიაში საგანგებო ზომებია მიღებული. მოსახლეობა სტიქიით დაზარალებული რეგიონებიდან უკვე გაყვანილია. საცხოვრებელი სახლების გარეშე ასობით მოქალაქე დარჩა. გადამწვარია ასეულობით ჰექტარი სატყეო და სასოფლო სამეურნეო მასივებიც. ქვეყნები მეზობლებს დახმარებას თხოვენ. ბულგარეთი ტყის მასშტაბურ ხანძარს ებრძვის. ცეცხლის კერები ქვეყნის რამდენიმე რეგიონში გაჩნდა. სამხრეთ ცენტრალურ ნაწილში, სვილენგრადის რეგიონში ხანძარმა ათასობით ჰექტარი ტყის მასივი გაანადგურა. ცეცხლი ორი ქალაქის სტარა-ზაგორასა და იამბოლის მიმართულებით ვრცელდება. მთავრობამ საგანგებო სიტუაციის წითელი ნიშნული ამოქმედა. ასეულობით მეხანძრე ცდილობს ცეცხლი ქალაქებამდე არ მიუშვას. ღმერთო ჩემო, მინდა ჩემს გარდაცვლილ მეუღლესთან წავიდე, სიცოცხლე აღარ მინდა. როდესაც ცეცხლი ჩემს სახლთან მოვიდა, სოფლის ცენტრში გავიქეცი. იქ ვერცერთი პოლიციელი ვერ ვიპოვე. რას აკეთებდნენ სატყეო სამსახურის თანამშრომლები, სანამ ჩემი სახლი იწოდა, ყველა იჯდა და არაფერს აკეთებდა. სტიქიური უბედურებისგან თავდასაღწევად ბულგარეთმა დასახმარებლად ევროკავშირსა და მეზობელ ქვეყნებს მიმართა. ქვეყანაში ბლოკირებულია ცენტრალური საავტომობილო მაგისტრალები. ხანძარმა საკომუნიკაციო სისტემები გაანადგურა, რის გამოც რამდენიმე რეგიონში ინტერნეტსა და მობილურ კავშირზე წვდომა შეიზღუდა. გადამწვარია ათეულობით საცხოვრებელი სახლი. მოსახლეობა მთავრობისგან დახმარებას ითხოვს. ხანძრის ქრობის პროცესში უკვე ჩაერთო შეიარაღებული ძალები, საჯარისო ნაწილები და ავიაცია. ძალიან საშიშ ტყის ხანძარს ვებრძვით. იმ ლოკაციებზეც კი, სადაც გვეგონა, რომ სტიქიაზე კონტროლი დავამყარეთ, ცეცხლის კერებმა კიდევ იფეთქა. ვერტფრენები არ ყოფნის. ქვეყნის ცენტრალურ ნაწილში ხანძარს ვერ ვაქრობთ, იმიტომ რომ სპეცტექნიკა ბულგარეთის საზღვართან მდებარე ტყის მასივებთანაა მობილიზებული. საგანგებო მდგომარეობა მეზობელ ჩრდილოეთ მაკედონიაში, სადაც ხანძრის ჩასაქრობად სპეცტექნიკა ხორვატიიდან, სლოვენიიდან, თურქეთიდან და სერბეთიდანაა მობილიზებული. ქვეყანამ დახმარებისთვის ევროკავშირს მიმართა და სპეციალური პროტოკოლის ამოქმედება მოსთხოვა. მეხანძრეები ხანძრის ლოკალიზებას მთაგორიან რელიეფზე 20 სხვადასხვა ლოკაციაზე ცდილობენ. საჭიროების შემთხვევაში სახელმწიფო მზადა მოსახლეობის დამატებითი მხარდაჭერა უზრუნველყოს. სპეციალურმა უწყებათა შორისმა კომისიამ მუშაობა დაიწყო, რომელსაც ყველა პრობლემაზე ექნება შესაბამისი მყისიერი რეაქცია. მოუწოდებ მოსახლეობას ძალიან ფრთხილად იყოს. ამ პირობებში, როდესაც ჰაერის ტემპერატურა 40 გრადუს აღწევს, ცეცხლი სწრაფად ვრცელდება. ხანძრის ქრობის პროცესში ჩეხეთი და რუმინეთი სპეცტექნიკით გვეხმარება. ბალკანებზე ტყის ხანძრებს ანომალიური ტემპერატურა იწვევს. ევროპის სამხრეთ და აღმოსავლეთ ნაწილის ზოგიერთ რეგიონში 40 გრადუსზე მეტი ფიქსირდება. კონტინენტის 8 ქვეყანაში უპრეცედენტო სიცხის გამო საგანგებო რეჟიმია ამოქმედებული. სინოპტიკოსები ტემპერატურის მატებას პროგნოზირებენ. სპეციალისტების მონაცემებით, კლიმატის ცვლილებას გლობალური დათბობა იწვევს.
მოსახლეობის მოთხოვნით შოქროთის მაღაროზე სამუშაო პროცესი აღდგენილია. კორხნალის მაღარო კი გარკვეული ჯგუფისფერ ისევ პარალიზებული რჩება. დღეს მაღაროების გახსნის მოთხოვნით მოსახლეობა შეიკრიბა. მათი მიზანი სამუშაო პროცესის აღდგენა, რათა კომპენსაციების გაცემა შეუფერხებლად გეგმის მიხედვით გაგრძელდეს. მოსახლეობის განმარტებით პროტესტის მონაწილეებს, რომლებსაც კომპენსაციები უკვე აღებული აქვთ, რამდენიმე თვეა ხელოვნურად ქმნიან კრიზის და კომპენსაციების გაცემის პროცესს აფერხებენ. მოლაპარაკების არაერთი მცდელობის მიუხედავად დღეს კოროხნალის მაღაროზე მუშაობის განახლება ვერ მოხერხდა. გარკვეული ჯგუფის წევრებმა, რომლებსაც მაღარო 12 მარტიდან დღემდე პარალიზებული აქვთ, კომპანიის თანამშრომლებს შესვლის საშუალება არც ამჯერად მისცეს. ჭიათურა მენეჯმენტ კომპანია, რომელიც საწარმოების მართვაზეა პასუხისმგებელი, მზად არის კოროხნალის მაღარო გახსნას და საწარმოო პროცესი უმოკლეს ვადებში აღადგინოს. აღებული 80000-ები და 130000-ები ჩვენ ერთით ერთ ვიღო აღებული. თვითონ საცხოვრებელი სახლი გვაქვს. ზოგს აქვს ბინები, სხვა სახლები, რომ დაინგრევს სხვა და წავიდეს ხუთი სული ვარ სახლში. რომ დამაგდეს ეს ერთი სახლი, ვის მივადგენ, ვის შემიშებს სახლში. მეორედ როგორ შეიძლება ადამიანმა იკადრო და მოითხოვო თანხა, როცა პირველი არავინ ჩვენ მეზობელს, ჩვენ ახლობელს და უშუალოდ დევიზების უბანზე გვაქვს საუბარი. აქვე ვარ და ჩვენ ქეჭარი ეს მაღარო. ხელშეკრულება, მემორანდუმი, რასაც ითვალისწინებს, იმას იქით არ მოგცემს კომპანია 2 წლის წინ რომ მოგცა. იმას მეორე რა ხელი აქვს მოწერილი. როგორ გამოგცემს მაინტერესებს? ეს ხალხი განმეორებით თანხას ითხოვს და როგორ დაიწყება მუშაობა? ზღვისტონიდან 2050 მეტრზე მდებარე კურორტმა დღეს ბევრი სტუმარი გააერთიანა. ზაფხულის ყველაზე ფერადი ფესტივალის ტრადიცია არც ამჯერად დაირღვა და უკვე მესამედ მთის მოყვარულებმა თავი ბახმაროში მოიყარეს. მთის ცხოვრება, მოსახლეობის ყოველდღიურობა, ტრადიციული კერძების დეგუსტაცია და ადგილობრივი წეს-ჩვეულებები ღონისძიებებს ოთხმა მაღალმთიანმა რეგიონმა უმასპინძლა. მთის დღეები კოცონთან ტრადიციული შეკრებით დასრულდა, სადაც სტუმრებმა მასპინძლებისგან ადგილობრივი ამბები და თქმულებები მოისმინეს. გურული კულინარიული მარგალიტებიდან ბრინჯულას რეცეპტის გაცოცხლება და მომზადება ორმაგად საინტერესო მოვლენაა. ერთის მხრივ ბევრმა მარტივი, მაგრამ ძალიან გემრიელი კერძის შესახებ პირველად გაიგო. მეორეს მხრივ კი სახელწოდება გასტრონომიული კულტურის მკვლევარებისთვის არის მინიშნება, რომ ქართულ კულინარიაში ბრინჯის გამოყენებას დიდი ხნის ისტორია აქვს. ჩვენი ტრადიციით ჩვენი წინაპრები ამზადებდნენ ამდილად ბრინჯის ფქვილისგან. მე ეს გავაცოცხლეთ, ესე რომ ვთქვათ, ბრინჯის ფქვილისგან არის მომზადებული, ძველი ტრადიცია არ არის დარღვეული. ასევე მაქვს ძველი ფხალი, ჯიჯილაყის ფხალი, რამდენადაც გასაოცარი არ უნდა იყოს. მაქვს ასევე ძიგურა, ეკალა და პლუს დამატებული კომბინაციაში პრასის ფხალი. ასევე ფელამუში, ეთიც ესე რომ ვთქვათ, გურულები ტრაბახობთ. სატრაბახო კერძები დღეს არამხოლოდ ბახმაროში, არამედ გორდში, ცაგერში და გოდერძიზე მოამზადეს. წინაპართა მიგნებები და ადგილისთვის დამახასიათებელი გემონური თვისებების წარმოჩენა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია მთის დღეებისთვის. ფესტივალი, რომელიც საქართველოს მაღალმთიან რეგიონებში წელს უკვე მესამედ იმართება, სწორედ მივიწყებული ტრადიციების გაცოცხლებას და მათ გავრცელებას ემსახურება. ეს კი მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ შვილებს მომავალთაობას ამბატარებს, შემოუნახოთ ის ვირფასი ტრადიციები, რომლითაც იზრდებოდნენ ჩვენი წინაპრები, რომელიც ასე ვირფასია თითოეული ჩვენგანისთვის. და მთელი მთავარი ამოცანა არის, რომ თის შვილმა, თის ხალხმა თავი იქნოს დაფასებულად ამ ქვეყანაში. მე მონაწილეობ აქ როგორც ერთ-ერთი მეწარმე და ვცდილობ, რომ ჩვენი კუთხის ტრადიციული კერძები წარმოვაჩინოთ, გამოაჩინოთ ჩვენი მხარე, ჩვენი კუთხე, დავაინტერესოთ ბევრი სტუმარი. ფასაკლია ესეთი ღონისძიება, ხალხმრავლობა და ანუ ახალგაზრდები, მოხუცები, ყველა ერთობა გახარებულია. ხალხმრავლობას ფესტივალზე მხოლოდ კულინარია არ განაპირობებს. მთის დღეები ასევე აერთიანებს ადგილობრივი ხელსაქმის ტრადიციასაც. მეწარმეებს გამოფენილი აქვთ ხელნაკეთი ნივთები, რაც განსაკუთრებით საინტერესო და მიმზიდველია მთაში ბარიდან ასული სტუმრებისთვის. მთის დღეები არის მოტივაცია არამარტო ადგილობრივი მაცხოვრებლებისათვის, ჩვენაირი მეწარმეებისათვის, იმ კუთხით, რომ წარმოაჩენენ თავიანთ ნაწარმს, უფრო მეტი მყიდველი ნახულობს. ფართო მასშტაბიანი საზოგადოება არის ამაში ჩართული, ვიზიტორებიც არიან. სპეციალურად ჩამოვედი ამ დღისთვის. ნამდვილად მისასალმებელია და ვფიქრობ, რომ საღამოს ძალიან გრანდიოზული და ლამაზი იქნება. ფესტივალის საღამოს გრანდიოზულობას რეგიონებში დაგეგმილი კონცერტები განსაზღვრავს. მთის დღეების ტრადიციად იქცა დღის დასასრულ სცენაზე ცნობილი მომღერლების გამოჩენა, რომელთა მოსასმენად ფესტივალის სტუმრებს ამინდი ხელს არ უშლის.
ფესტივალს მთის მკვიდრები ასევე განსაკუთრებით დაჯილდოების გამოელიან. ყოველწლის ვლინდებიან ადგილობრივები, რომლებსაც განსაკუთრებული წვლილი აქვთ მთის ცხოვრებასა და განვითარებაში შეტანილი. მათ შორის წელს იყო მარიამ ჯიქია. მე ვარ ნაბეღლავის ოჯახის ექიმი და ეს სამყარო ბახმარო მთა არის ჩემთვის სასიცოცხლო მნიშვნელობით, იმიტომ რომ ჩემი სამუშაო ძირითადი ამ ადგილმდებარეობასთან ასოცირდება და ჩემი მოსახლეობა ნაწილი აქ არის ზაფხულობით. მოსახლეობის ნაწილი მთებზე შედრეკილი, ნამანეული, მუჭუთა, სადაც 60 დღეს ატარებენ და მეც მათთან ერთად ვარ და მემსახურები სამედიცინო თვალსაზრისით. მთის მსახურება თავდაუზოგავ შრომასთან ასოცირდება, რაც აქაურებისთვის ყოველდღიური ცხოვრების თანმდევია. ხვალიდან ისინი ჩვეულ ცხოვრებას დაუბრუნდებიან, მომავალ წელს კი ისევ შეიკრებებიან და სტუმრებს მთის ტრადიციებს გაუზიარებენ. ასეთ იყო კურიერი 9 საათზე. დარჩით რუსთავიორზე, მალე სერიალი მიხო და მარო დაიწყება. ნახვამდის.